ვუყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. Დროა შევიცვალოთ მენტალობა. Დროა გავიგოთ მათზე მეტი. დავეხმაროთ და ვუთხრათ. ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. Მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ჩვენ აქ ვართ. Მე ვარ ნინო მეუნარგია. 2 აპრილს მსოფლიო აუტიზმის ცნობადობის ამაღლების დღე აღნიშნა, რასაც საქართველოს შეუერთდა. ეს გადაწყვეტილება განაპირობა აუტიზმის შემთხვევათა მაღალმა სიხშირემ, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით ათობით მილიონ შემთხვევას უტოლდება. მსოფლიოში ყოველ 20 წუთში ერთ ადამიანს უდგინდება აუტიზმი. საერთოდ რას ნიშნავს აუტისტური სპექტრი, რამდენად მნიშვნელოვანია მისი დროული აღმოჩენა და მკურნალობა. ამ თემებზე ისაუბრებს ჩვენი გადაცემის სტუმარი. შეგახსენებთ, საკონტაქტო ნომრებია 2-92-11-88, დაგვიკავშირდით, თქვენი მოსაზრება ჩვენთვის მნიშვნელოვანია. დღეს გადაცემის სტუმარია ბავშვთა ნევროლოგი, ფსიქიატრი მედია ზირაქაშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო მედია. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. როგორც აღვნიშნეთ, დღეს ჩვენ საუბრობთ, განვიხილავთ აუტისტურ სპექტრს. საინტერესოა, როგორია აუტიზმის გავრცელების სიხშირე საქართველოში და საერთოდ მსოფლიოში? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ინტერესდებით ამ თემებით, კერძოდ აუტისტური სპექტრის დაშლილობით. იმიტომ რომ ნამდვილად აუტიზმის შესახებ ცნობადობის ამაღლებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად მოსახლეობისთვის. მოგახსენებთ, რომ ნამდვილად აი ამ სიხშირის ზრდამ განაპირობა ის, რომ 2007 წელს გაეროს საერთაშორისო ანსამბლეამ მიიღო რეზოლუცია, რომლის ფარგლებშიც არა მხოლოდ ორი, ასე ვთქვათ, აპრილი, მთელი აპრილის თვე მიეძღვნა აუტიზმის შესახებ ინფორმაციის ამაღლების თვე იწოდა, ასე ვთქვათ. მინდა გითხრათ, რომ საქართველოში სამწუხაროდ კვლევები, ესეთი ვრცელი ეპიდემიოლოგიური კვლევები ამ საკითხთან დაკავშირებით არ ჩატარებულა, თუმცა 2007 წელს ბავშვთა ნევროლოგთა და ნეიროქირურგთა ასოციაციამ ჩაატარა პილოტური კვლევა, რომლის ფარგლებშიც საქართველოში გავრცელება აუტიზმის იყო დაახლოებით, აუტისტური სპექტრის დაშლილობების იყო დაახლოებით 110-თან. თუმცა პირდაპირ გეტყვით, რომ მაშინ ეს მონაცემები თითქმის ემთხვეოდა მსოფლიოში არსებულ ეპიდემიოლოგიურ მონაცემებს. დაახლოებით მაშინ ითვლებოდა, რომ მოსახლეობის 1% ჰქონდა აუტიზმი, ანუ 100-დან 1 ბავშვს ჰქონდა აუტიზმი. უკვე 2011 წელს, პრინციპში, ჩვენ როდესაც პირველად აღნიშნეთ აუტიზმის შესახებ ცნობადობის ამაღლების დღე, მაშინაც ჩვენ, ასე ვთქვათ, სტუდენტებს, ვოლონტიერებს, რომლებიც ერთვებოდნენ ამ პროცესში, მაისურებზე ეწერათ, რომ 100-დან 1 ბავშვს აქვს, ასე ვთქვათ, ბავშვთა აუტიზმი. მაგრამ 2013 წლის მონაცემებით უკვე აუტიზმის სიხშირე მოიმატა და დღეს ვსაუბრობთ, რომ 98 ბავშვიდან 1 აქვს აუტიზმი. დღესდღეობით ეს პილოტური კვლევები აღარ გაგრძელებულა საქართველოში და ჩებით ჯერჯერობით იმ მონაცემზე, რომელიც გვაქვს 2007 წელში, რომ 110-დან 1 ბავშვს აქვს აუტიზმი. თქვენ აღნიშნეთ, რომ 2013 წელს უკვე სიხშირე მოიმატა და რასთან არის ეს დაკავშირებული? რატომ არის ტენდენცია ზრდისადმი? იცით, როგორ არის, დღესდღეობით ძალიან ბევრი კვლევა მიმდინარეობს ამასთან დაკავშირებით და ძალიან ბევრი მეცნიერი იკვლევს ამ პრობლემას, რომ საიდან მოდის, რამ განაპირობა ამ სიხშირის დადობა. ერთნითვლიან, რომ ეს არის დახვეწა იმ, ასე ვთქვათ, სადიაგნოსტიკო ინსტრუმენტების, რომლებიც აქამდე პრინციპში არ ხდებოდა. ცნობადობის ამაღლება ზოგადად მოსახლეობაში, იმიტომ რომ მშობლები უკვე მისანდასახულად აკითხავენ ექიმებს, არსებობს უკვე დაწესებულებები, სადაც ხდება და შესაძლებელია მიმართვიანობა მსგავსი პრობლემების შემთხვევაში. თუმცა არის რიგი კვლევები, სადაც მიანიშნებენ, რომ ეპიდემიოლოგიურმა საფრთხემ ზოგადად და რაღაცა გარკვეული ტიპის გენეტიკურმა პრობლემებმა შეიძლება მოიმატა და შესაბამისად მოიმატა აუტისტური სპექტრის დაშლილობა. ძალიან საინტერესოა საერთოდ, რა არის აუტიზმი, რა განსხვავებაა და მსგავსება აუტისტურ სპექტრსა და აუტიზმს შორის? მიმსჯელოთ ამ თემაზე. ეხლა გეტყვით, ანუ აუტისტური სპექტრის აშლილობები შეიძლება ითქვას, რომ ეს არის დიდი ჯგუფი ნეიროგანვითარებითი აშლილობების,
რომლებიც ვლინდება პრობლემებით სამსფეროში. Ეს გახლავთ მეტყველების და ზოგადად კომუნიკაციის სფერო, სოციალური ინტერაქციის და ურთიერთობების სფერო. Ამბავშებს აქვთ გაღარიბებული, შევიწროვებული, ასე ვთქვათ, ინტერესები, რომელსაც თან ახლავს განმეორებადი უფუნქციო ქცევითი პატერნი. დიახ, მსმენელია ხაზზე, გისმენთ? სამწუხაროდ გაითიშა. Deja, ჩვენ საუბრობდით autistur aspectrze და autizmze. Ანუ ესე იგი autizmi არის autisturi spektris შემადგენელი ნაწილი. Თუ შეიძლება კიდევ დავკონკრეტდეთ. Ეხლა ვაგეთყვით autisturi spektris აშლილობა, როგორც მონგახსენეთ, ეს არის ჯგუფი აშლილობების, რომლის ერთ-ერთი ძირითადი ნაწილი და ყველაზე დიდი მოდის ბავშვთა autizmze. Ეს არის, ასე ვთქვათ, ჯგუფური აშლილობის ერთ-ერთი კონკრეტული დიაგნოზი, თუ შეიძლება ასე ითქვას. Ბოლოდ გამომდინარე იქიდან, რომ ყველა ის აშლილობა, რომელიც გაერთიანებულია ამ ჯგუფში, მოიცავს, ასე ვთქვათ, ამ სამისფეროს დაზიანებას და პრობლემებს სამისფეროს თვალსაზრისით, აქედან გამომდინარეა ეს. ეხლა რეკლამის დროა, რადიო იმედის ეთერში, შემდეგ შემოგვიერთდება საინფორმაციო სამსახური, ჩვენ სულ მალე დაგიბრუნდებით, ასე რომ დაგველოდეთ. ჩვენ აქ ვართ, ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე, ნინო მეუნარგიასთან ერთად. Დაგიბრუნდით სტუმართან ერთად, შეგახსენებთ დღეს გადაცემის სტუმარია ბავშვთა ნევროლოგი ფსიქიატრი მედეა ზირაქაშვილი. საუბრის თემაა ბავშვთა აუტიზმი. შეგახსენებთ საკონტაქტო ნომრებია 2-92-11-98 2-92-11-99. ქალბატონ მედეა, თქვენ ძალიან ბევრი პაციენტი ყავთ, დავარქვათ ასე ვთქვათ პაციენტი, მუშაობთ ბავშვებთან და საინტერესოა, რა დროს უნდა მიიღოს მშობელმა ზომები? თუ ბავშვი უცნაურად იქცევა, ხშირად აუტისტებს ასეთ შეფასებას აძლევენ, უცნაური ქცევა აქვს ბავშვს, მშობელი ასე ამბობს და უნდა მიაქციოს თუ არა ყურადღება და როდის უნდა მიხვდეს, არ როგორ უნდა მიხვდეს მშობელი, რომ მისი შვილი აუტისტია? მშობლები ძალიან ტკინაულად რეაგირებენ ხოლმე საერთოდ ამ სიტყვაზე, აუტისტი, ასე თქვა, ჩვენ ამბობთ ხოლმე, რომ ეს არის აუტისტური სპექტრის აშლილობის მქონე ბავშვი. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ამ დროს არის ის, რომ მშობელმა იცოდეს წესით, როგორ უნდა განვითარდეს რეალურად ბავშვი, ანუ მისი განვითარების რომელ ასაკში, ვთქვათ, რას უნდა მოელოდეს მისგან, ხომ? როგორც გითხარით, აუტისტური სპექტრის აშლილობები, ეს გახლავთ იმ სამისფეროს პრობლემა, რომელზედაც ვისაუბრებ. შესაბამისად, ეს დეფიციტი ზოგადად განვითარების თვალსაზრისით ვლინდება სამივე სფეროში ეტაპობრივად, ხომ? ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ სადღაც 12 თვიდან, 13 თვიდან შევამჩნიოთ, იმიტომ რომ 12 თვიდან ყველაზე ესეთი სერიოზული პერიოდია, როდესაც ეს სიმპტომები იწყებს. უკაცრავად მსმენელია ხაზზე, გისმენთ? Алло. მოგესალმებით. გენსალე. პირველ რიგში უნდა განმარტოთ ხალხს, რას ნიშნავს ეს სიტყვა? ყველა მედიცინის მუშაკი არ არის. Да, შემდეგ კიდე დანარჩენი რა ის. ბატონო, დიდი მადლობა, ჩვენ განმარტეთ და კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, თუ რას ნიშნავს აუტიზმი, აუტისტური სპექტრი. დიდი მადლობა ზარისთვის. დიახ, ბატონო, მედია, თუ შეიძლება კიდევ ერთხელ განმარტეთ, თუ რას ნიშნავს აუტიზმი, აუტისტური სპექტრი. ძალიან დიდი მადლობა შეკითხვისთვის. აუტიზმი, აუტისტური სპექტრის აშლილობები, ეს გახლავთ ნეიროგანვითარებითი აშლილობების ჯგუფი, რომელიც ვლინდება სამი ძირითადი სფეროს პრობლემით. ეს გახლავთ მეტყველება და კომუნიკაცია და აქვე გავმარტავ, ანუ მაგალითად კომუნიკაციის თვალსაზრისით ეს ბავშვები აგვიანებენ მეტყველების დაწყებას. კომუნიკაციის პრობლემას წარმოადგენს ის, რომ შეიძლება ისინი ამბობდნენ რაღაცა გარკვეულ სიტყვებს, მაგრამ ამ სიტყვებს არ იყენებენ ფუნქციურად. მათ შეიძლება შეიძლოთ, ასე ვთქვათ, მყისიერად გამეორება სხვისი ნათქვამის, მაშინ როდესაც მისი მნიშვნელობა ნაკლებად ესმოდეთ. არის მომენტები, როდესაც ეს ბავშვები აბსოლუტურად სრული სიზუსტით იმეორებენ 3 და 4 სიტყვიან წინადადებებს, რომელიც მაგალითად მხატვრული ფილმებიდან, რეკლამებიდან აქვთ ამოღებული, იგივე ინტონაციით, თქვათ, როგორც იქ არის, მაგრამ ელემენტარულ დიალოგში ვერ შევიდნენ, ანუ გასმულ შეკითხვაზე ადეკვატურად ვერ უპასუხონ. მათ აქვთ მათკენ მიმართული მეტყველების გაგების პრობლემა, ანუ ისინი ძალიან იშვიათად ასრულებენ ინსტრუქციებს.
თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ როდესაც საუბრობთ აუტისტურ სპექტრზე მოსახლეობას ვაწვდით იმ ასე ვთქვათ სიმპტომატიკას რომელიც მძიმე ან ხშირ შემთხვევაში ვლინდება არის აუტისტური სპექტრის საშიშობების მაღალფუნქციური ასე ვთქვათ შემთხვევები როდესაც რა თქმა უნდა ეს ყველა პრობლემა სრული სიფართით არ ვლინდება და ზუსტად ჩვენ უბრუნდებით იმ საკითხს აი ამ მდგომარეობაში მყოფ ბავშვს უნდა მიაქციოს მშობელმა ყურადღება ეს არის იმის ნიშანი თქვენ რაც ჩამოთვალეთ რომ ბავშვი აუტისტია ასე ვთქვათ უხეშად რომ ვთქვათ იცით არა მხოლოდ ეს აი ეს იყო მხოლოდ მეტყველების და კომუნიკაციის ნაწილი მაგალითად სოციალურ ინტერაქციაში ჩვენ საუბრობთ იმაზე რომ ამ ბავშვებს უჭირთ თვალით თვალში მზერითი კონტაქტი ძალიან ხშირად როდესაც ადამიანები ერთმანეთს ვესაუბრებით თვალს არ ვაცილებთ ერთმანეთს ხომ ძალიან ხშირად უჭირთ ამ ბავშვებს გაზიარებულ ყურადღებაზე პასუხი ხო შეხედე და ბავშვმა აუცილებლად უნდა გაიხედოს მაგალითად მიმართულებისკენ ინსტრუმენტული ჟესტის გარეშე ასე ვთქვათ ხო ბავშვი აუცილებლად უნდა უზიარებდეს ემოციებს შობელს რაც აუტისტური სპექტრის საშიშობების დროს ძალიან იშვიათად არის როგორც წესი ასევე აუტისტური სპექტრის საშიშობების დროს სოციალური ინტერაქციის პრობლემაში შედის თანატოლებთან ურთიერთობის პრობლემა ამბობენ რომ ისინი ჩაკეტილი ბავშვები არიან ისიც რა არის აი 21 საუკუნეში ცოტა ესეთი განმარტებები უფრო გაფართოვდა რა თქმა უნდა ისინი ხარისხობრივად ისე არ ურთიერთობენ თქვა თანატოლებთან როგორც უნდა ურთიერთობდნენ მაგრამ თვლად ესეც არ არის რომ აუცილებლად სულ ჩაკეტილები იყვნენ და ის თუ მაგალითად დაძმას ეთამაშება ან მის თანატოლს მისთვის ნაცნობ თანატოლს კარგად ეთამაშება თქვა მეტნაკლებად კარგად რა თქმა უნდა ხო ეს არნიშნავს რომ ამ ბავშვი აუტისტური სპექტრის საშუალება გამორისხულია ესე ძალიან მნიშვნელოვანი ზამდილი უნდა იყოს დამახასიათებელია თუ არა აგრესია ამ ბავშვებისთვის ეცით რა არის ძალიან იშვიათია პრინციპში აგრესია რომ არ შევაშინოთ მშობლები და აუტისტური სპექტრის საშუალების მქონე ასე ვთქვათ ოჯახები აგრესია შეიძლება იყოს თუმცა არაფრით არ განსხვავდება ჩვეულებრივად განვითარებადი ბავშვებისგან რომელსაც ჩვეულებრივ აქვთ ხოლმე აგრესიული დიახ მსმენელია ხაზზე მოგესალმებით გამარჯობა დიახ გისმენთ მასეთი რამ მაინტერესებს სად გირჩევთ? რომელ დაწესებულებაში შეიძლება თქვათ აი ბავშვების ასეთ პრობლემასთან დაკავშირებით რომ მოხდეს სრულფასოვანი გამოკვლევა? არის შემთხვევები რომ მაგალითად ახლა ბავშვს არ ეღინიშნება ეს საშკა შეხედავთ და იყურა აი ამას აი ეშის და არის აი დიდი მადლობა საინტერესო კითხვა დიახ აი და სად შეიძლება რომ სრულფასოვანი გამოკვლევა მოხდეს აბსოლუტურად და მეორე პრობლემაა გეთოთ შეიძლება არის ახლა რომ ბავშვი თქვა ზოგი სკოლაში სწავლობს ზოგი სხვადასხვა ასე თქვა წრეებში და იმაში და მშობელს ცოტა ისეთი გაურკვეველი ის აქვს რომ ყოველას უნდა რომ კარგად სწავლობდეს ყოველას უნდა წარმატებული იყოს და რაღაცა მიზეზიდან გამომდინარე თქვა ბავშვიელება გრუბად თქვა ვერ გაჩავს ინდონეზურ რო თქვა ყველაფერი და ჩათვალოს რომ ის აუტისტია ანუ შეიძლება მოთხრადასი არა მაგრამ რაღაცა ნიშნები კონდეს რაღაცა დოზით აი საჩემებია საინტერესო კითხვა დიახ ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ნამდვილად დღესდღეობით მიმართვიანობა რაღაცა გარკვეულ ცენტრში ძალიან დიდ პრობლემას ქმნის ხოლმე და ხშირად მშობლები დაბნეულები არიან, თქვა სად მიმართონ. მე შემიძლია ასე ვთქვა, მიგიჩითოთ ნეიროგანვითარების ცენტრი, რომელიც არსებობს ლუბლიანას 2:6, ასე ვთქვა, მისამართზე. ჩვენთან არის სახელმწიფო პროგრამა სადაც ექიმი თუ ჩათვლის საჭიროდ რომ ამ ბავშვს ჭირდება უფრო ღრმა დიაგნოსტიკური გამოკვლევა, შემდეგ ეს ერთკვირიანი პროგრამა არის აბსოლუტურად უფასო. არ არის აუცილებელი რომ იყოს მხოლოდ აუტისტური სპექტრის საშიშობა, ანუ სწორედ აღნიშნეთ რომ ბავშვი შეიძლება ჰქონდეს იმ ჩამოთვლილი სიმპტომები და რომელიც მე გითხარით რომელიმე მათგანი, თუმცა სასები შეიძლება რომ ეს არ ნიშნავს აუტისტური სპექტრის საშიშობას, იქ შეიძლება იყოს დასწავლის სპეციფიური დასწავლის სირთულე, შეიძლება იყოს ასე ვთქვათ რეცეპტული მეტყველების შეფერხება, ანუ არესმოდეს რასაც ეუბნებიან მას და უბრალოდ აქედან გამომდინარეობს ეს პრობლემები, შეიძლება იყოს მსუბუქი შეფერხება, დაბალი ინტელექტუალური კოეფიციენტის მაჩვენებელი და ამან გამოიწვიოს და ასე შემდეგ. მენტალური ჯანმრთელობის ცენტრში მუშაობს მულტიდისციპლინარული გუნდი, რომელშიც ჩართულია ფსიქიატრი, ნევროლოგი, ქცევითი თერაპევტი, ფსიქოლოგი, ხელოვნები თერაპევტი, რომლებიც ერთი კვირის განმავლობაში აკვირდებიან ბავშვს, ერთი კვირის განმავლობაში მიმდინარეობს სრული დიაგნოსტირება, რაც აუცილებელია გაკეთდეს და აბსოლუტურად უსასყიდლოდ
შესაბამისად, ერთი კვირის შემდეგ მთელი გუნდი ხდება პაციენტის მშობლებს და მათთან ერთად განიხილავენ ბავშვის შემდგომი მართვის რეკომენდაციებს. Ძალიან საინტერესოა და იცით რა მაინტერესებს, ევროპულ სტანდარტებს უტოლდება თუ არა ეს მკურნალობის მეთოდი, კვლევის მეთოდი, დიაგნოსტიკა. ეხლა გეტყვით თუ რადგან მაინც აუტისტურ სპექტრზე საუბრობთ, მე კონკრეტულად კონკრეტულად ეს მაინტერესებს. აუტისტური სპექტრის საშიშობების დიაგნოსტიკის ოქროს სტანდარტად დღესდღეობით იწოდება ტესტი, რომელიც არის ბავშვის ქცევაზე დაკვირვების ტესტი, ანუ აუტიზმის დიაგნოსტიკური დაკვირვების სქემა, ანუ ADOSI, როგორც ესეთი, და აუტიზმის დიაგნოსტიკური ინტერვიუ, ანუ ADARI, სახელწოდებებია ტესტების, ასე ვთქვათ, რომ მშობლებს მივაწოდოთ ინფორმაცია ამ ტესტების შესახებ. შესაბამისად ეს ორი ტესტი ერთმანეთს ავსებს, იმიტომ რომ ერთი არის უშუალოდ ქცევაზე დაკვირვება და მეორე უკვე მშობლის გამიღებული ინფორმაცია. თუ თქვა რაღაც ვერ მოახერხა, თქვა პაციენტმა, ამას აუცილებლად მოახერხებს მშობელი რომ გასულოს. მსმენელი ახაზზე. გისმენთ? მოგესალმებით. ჰალო. დიახ, გისმენთ? მისამართ შეიძლება კიდევ ერთხელ ბატონო უკაცრავად. ლუბიანას 2.x ეს არის დელის უკანა ეზოა, ხო, ნეირო განვითარების ცენტრი, ეს არის ყოფილი ნევროლოგიის და ნეირორეაბილიტაციის ცენტრი. დიახ, და ჩვენ საუბრობდით იმ უკრო სტანდარტზე, თუ შეიძლება განვაგრძოთ ეს თემა. დიახ, ეს არის როგორც გითხარით, ეს ორი ინსტრუმენტი, მაგრამ პირდაპირ ევროპის და ამერიკის, ასე ვთქვათ, ექიმები გვეუბნებიან, რომ არ არის საკმარისი ამ ინსტრუმენტების არსებობა დაწესებულებაში, ამიტომ შეიძლება შეიძინო. აუცილებელია რომ გადამზადდეს ის ადამიანური რესურსის, რომელიც ჩაატარებს ამ დიაგნოსტიკას. ანუ არამხოლოდ ტესტების ჩატარება მნიშვნელოვანი, არამედ ამ ტესტების ინტერპრეტირებაც. შესაბამისად, ჩვენ ცენტრში არსებული ას ინსტრუმენტული გამოკვლევებს ვატარებთ ის ადამიანები, რომლებსაც გვაქვს მიღებული განათლება ამ ტესტების ჩატარებასთან დაკავშირებით კემბრიჯის აუტიზმის კვლევით ცენტრში. და ჩვენ გვაქვს მიღებული უფლება იმისი, რომ ჩავატაროთ ეს ტესტი უკვე პოპულაციაზე და მოვახდინოთ ეს ძალზედ მნიშვნელოვანია. და დიაგნოზი უკვე ვალიდური. დიახ, საინტერესოა, რომელი ასაკიდან ვლინდება აუტისტური სპექტრის აშლილობა? იქით განმეორდები სხვა ეთერშიც მითქვამ სამი შესახებ, რომ არსებობს წითელი დროშები, ასე ვთქვათ. და თუ ამ წითელ დროშებს გადავხედავთ, რომელიც არის ნიშანსვეტები, რომელიც მიგვანიშნებს, რომ შეიძლება იყოს რისკი აუტისტური სპექტრის აშლილობის, პრინციპში შეიძლება რომ 6 თვიდან რაღაცა ნიშნულებზე ჩვენ აქცენტი გქონდეს. ეს ისე მეცნიერებისთვის. რაც შეეხება მშობელს, ძირითადად ეს პრობლემა ვლინდება 12-18 თვიდან და მაქსიმუმ აღწევს 24 თვემდე. ანუ 18 თვიდან 24 თვემდე ეს არის სიმპტომების გამოვლენის ყველაზე სერიოზული ალბათობა, ასე ვთქვათ. როგორც გითხარით, ვლინდება მეწყვილების შეფერხებით, ან გვეუბნებიან, რომ ჩვეულებრივ 12 თვის ასაკში დაიწყო მეტყველება, მაგრამ სადღაც 3-დან 6 თვეში შეაჩერა, გააღარიბა ლექსიკონი და საერთოდ აღარ მიამატა ახალი სიტყვები, ანუ დაივიწყა ის ნასწავლი სიტყვები, რომელიც ჰქონდა და პრაქტიკულად აღარ იყენებს. ძალიან ხშირად გვეუბნებიან, რომ აქვთ ერთგვარი განმეორებითი ინტერესები, განმეორებითი ქცევები, როგორიც არის მაგალითად გვეუბნებიან, რომ ტრიალებს ხის განმავლობაში ძალიან ხშირად მუსიკის და თქვათ სიმღერის მოსმენის გარეშე. გვეუბნებიან, რომ თქვათ აქვს გადაჭარბებული ინტერესი რეკლამების, თქვათ და ასე თქვათ ჩაციკულია, მოცულია ერთგვარად მხოლოდ პასიური აქტივობით, ხო, ტელევიზორით, კომპიუტერით და ასე შემდეგ. აქვს გარდა ამისა ძლიერ ემოციაზე გამოხატული განმეორებითი მოძრაობები, დახტიან და ხელებს საქმნენ ზემოთ ქვემოთ, დადარბიან წრფეზე რაღაცა ერთი მიმართულებით და რეალურად ამის ახსნა თითქოს და მშობელს არ აქვს. ასევე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ამბავშვებს უჭირთ ინსტრუმენტული ჟესტების გამოყენება. ყველაზე მარტივია, როდესაც ეკითხებით, რომ როგორ მიგანიშნებს, როდესაც რამე უნდა, და პირდაპირ მშობლის პასუხია ესეთი, რომ ჩემს ხელს იყენებს როგორც თავისი ხელის გაგრძელებას, ანუ სასურველი აქტივების შესასრულებლად ან მისანიშნებლად იმისა, რაც მას უნდა. გამორიცხულია მშობელმა არ მიაქციოს ყურადღება და მშობელი ვერ მიხვდეს, რომ რაღაც გარკვეული დარღვევაა, ასე ვთქვათ, რომ
რაღაც გარკვეულ აშლილობას თან გვაქვს საქმე. ესეთი ამბავია, პრინციპში შეიძლება ხდება კიდეც, მაგრამ ხდებით მშობლებს, რომლებიც უბრალოდ ნაკლებად. ეს უკვე სხვა თემაა და ამ თემაზე ჩვენ კიდე ვისაუბრეთ. მსმენელი ახაზე, მოგესალმებით. მოგესალმებით. გისმენთ. მაინტერესებს, რამდენად ექონდებარება მკურნალობას ეს დაავადება. დიდი მადლობა. ან თუნდაც გვიან. საინტერესო კითხვა. Ძალიან დიდი მადლობა შეკითხვისთვის. Თავიდან მინდა რომ აუცილებლად ვახსენოთ ეს ანუ აუტისტო სპექტრის აშლილობებზე რაც საუბრობთ მაქსიმალურად უსვამთ ხას რომ ეს არ არის დაავადება და ეს არის მდგომარეობა იმიტომ რომ ეს ბავშვები ამ მდგომარეობაში შეიძლება იყვნენ მთელი ცხოვრების განმავლობაში რამდენად ასე ვთქვათ განკურნებადია მოდით ვისაუბროთ ესე რომ ეს არ არის როგორც გითხარით მწვავე ინფექცია მწვავე პათოლოგია ეს არ არის ანგინა რომელსაც მისცემთ მაგალითად ანტიბიოტიკს და ვთქვათ ბაქტერიულ პროცესს აალაგებს ეს არის ერთგვარი ქრონიკული პროცესი, ქრონიკული მდგომარეობა. როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ გავაუმჯობესოთ ამ ბავშვების ფუნქციონირების დონე, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ანუ ის თერაპია, რომელსაც ქცევითი თერაპია ქვია და ქცევითი თერაპიის ნებისმიერი მოდიფიკაცია, და ჩვენ ცენტრში მივდევთ ABA თერაპია, ხორცების გამოყენებითი ანალიზი. ეს თერაპია მაქსიმალურად ორიენტირებულია იმაზე, რომ ბავშვის ქცევა გახადოს ადეკვატური და მიმღებელი სოციუმისთვის. ამ ბავშვებმა ქცევების გამოყენება შეძლონ უკვე ფუნქციურად, რის შედეგადაც ისინი შეძლებენ სოციუმში ადაპტირებას, ასე ვთქვათ, ხო? შესაბამისად, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ამ დროს საუბრობდეთ ფუნქციონირების ხარისხის გაუმჯობესებაზე. Da, ცოტა თავი შევიკავოთ სრულად განკურნებაზე საუბრისგან. Ანუ ეს არის მდგომარეობა, ეს უნდა გავითავსოთ. რომელიც პირდაპირ გეტყვით, რომ ნამდვილად ექვემდებარება გაუმჯობესებას. იმის მიხედვით თუ რა ტიპის არის, ხო, სპექტრია, როგორც ვისაუბრეთ, არის დაბალფუნქციური და მაღალფუნქციური აუტისტური სპექტრი. იმის მიხედვით ამ სპექტრში რომელ მონაკვეთშია ეს, ასე ვთქვათ, მდგომარეობის თვალსაზრისით, არის შედარებით მსუბუქი ან შედარებით მძიმე. აქედან მომდინარეობს გამოსავლის, თუმცა გამოსავლის პრედიქტორებზე თუ დრო გექნება შეგვიძლია რომ ვისაუბროთ. Და თქვენ ახსენეთ სოციუმთან ადაპტირების საკითხი და ეს ძალზედ მნიშვნელოვანია და საინტერესოა თუ ამ თვალსაზრისით რა ხდება საქართველოში და სამწუხაროდ ამით უნდა დავასრულოთ საუბარი, დრო აღარ გვჭირდება. ორი სიტყვა შეხები აი ამ პროგნოზის მანიშნებს. მნიშვნელოვანია საკითხი. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მინდა რომ ესეთი ძალიან იმედის მომცემი მესეჯი იყოს მშობლებისთვის, იმიტომ რომ ნამდვილად თუ ცნობადება ამაღლდება აუტისტო სპექტრთან დაკავშირებით, მინდა გითხრათ რომ თავისუფლად შეიძლება თანაცხოვრება, თანაარსებობა ამ მდგომარეობასთან ერთად. ეს არ არის ისეთი კატასტროფული მდგომარეობა, რომელსაც ძალიან ხშირად აღიქვამს როგორც მოსახლეობის ნაწილი, რომელიც არიცნობს ამ დაავადებას, ასევე თვითონ მშობლებისთვის ძალიან ხშირად ხდება ხოლმე პრობლემური. პროგნოზზე მოქმედებს რამოდენიმე რამ. ეს არის მაღალი ინტელექტუალური კოეფიციენტი, ეს არის კარგი საწყისი კომუნიკაციური უნარები, ეს არის ადრეული დიაგნოსტიკა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ადრეულად გამოვლენა ვაჯობოთ საკუთარ თავს, გამოუწყვეთ საკუთარ თავს რაღაცებში, მოვახდინოთ ადრეული დიაგნოსტიკა, ადრეულად ჩავერიოთ და ჩვენ აუცილებლად მივიღებთ უკეთეს შედეგს ვიდრე მომენტში. ჩვენ უნდა ვიყოთ შედეგზე ორიენტირებული. ქალბატონ მედია, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. გისურვებს წარმატებებს. მე კი მსმენელს ზუსტად ერთი კვირით ვემშვიდობები. დროებით. ვუყურებთ, მაგრამ ვერ ხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი. დავიხმაროთ და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე. ნინო მეუნარგიასთან ერთად.